სახელმწიფო სახსრები საარჩევნო მიზნით ხარჯვა ანგარიში ამ სახელწოდებით დღეს არასამთავრობო ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ წარმოადგინა. ანგარიშის მიხედვით 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ანალიზმა აჩვენა, რომ მართველი პარტიის მიერ სახელმწიფო ფინანსების საარჩევნოდ გამოყენება ხდება. ირკვევა, რომ ასეთი ტიპის ხარჯები სტუდენტთა საზაფხულო დასაქმების პროგრამას, პროფესიული განათლების 1000 ლარიანი ვაუჩერების დარიგებას და პენსიების 25%-იან ზრდასთან არის დაკავშირებული. ანგარიში ასევე ნახსენებია ანაკლიაში სტუდენტთა წაყვანაც. Transparency International-ის მიერ ჩატარებულმა კვლევამ მართველი პარტიის მიერ ბიუჯეტიდან საარჩევნოდ მოტივირებული ხარჯვის შემთხვევები გამოავლინა. საბიუჯეტო სახსრების გამოყენება შესაძლოა მოხდეს სტუდენტთა დასაქმების საზაფხულო პროგრამაში, რისთვისაც 12.500.000 ლარია გამოყოფილი. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ბიუჯეტი მაისის ცვლილებით 18.4%-ით არის გაზრდილი, რომელშიც ანაკლიაში 80.000 სტუდენტის დასვენება შედის. აღინიშნება ასევე მევენახეობა მეღვინეობის დაფინანსების 309%-ით გაზრდა, რომელიც ჯამში 31.700.000 ლარს შეადგენს. გასულ წელს კი ეს რიცხვი 7.700.000 ლარს არ აღემატებოდა. Transparency International-ის წარმომადგენელთა განცხადებით, ხელისუფლების მიერ კონკრეტულ ღონისძიებებზე გაწეული ხარჯი მოახლოებულ არჩევნებს უკავშირდება. ამგვარი ცვლილებები ჩვენ გვაფიქრებინებს იმას, რომ ბიუჯეტის გამოყენება ხდება საარჩევნო მიზნებისთვის და ეს მომგებიანია მხოლოდ ერთი პარტიისთვის, იმ პარტიისთვის, რომელიც ხელისუფლებაში იმყოფება. შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის წინასაარჩევნოდ გახარჯული თანხა და ინიცირებული პროგრამა და ეს ნამდვილად არ არის მიზანშეწონილი, რადგანაც ამ შემთხვევაში ოპონენტი პარტიები არაკონკურენტულ მდგომარეობაში ვარდებიან. კვლევის შედეგებს გაეცან ხელისუფლების წარმომადგენლებიც, თუმცა მათი განცხადებით ზოგიერთ პროგრამაში დანახარჯის კვლევა ზუსტ სურათს არ ასახავს. 229 მილიონით იყოს და მაისის თვეში ბიუჯეტის, საქედან გამომდინარე ეს ვერ ჩაითვლება საარჩევნო მიზნად. ჩვენ მზად ვართ, ჩვენი შენიშნები მევაწოდოთ საერთაშორისო გამჭვირვალეობას და შევისწავლოთ ყველა ის ფაქტი, რომელიც მათ დღეს წარმოადგენს. მოქმედმა ხელისუფლებამ თავი უნდა შეიკავოს და მაქსიმალურად ეცადოს, რომ თავი შეიკავოს ასეთი კამპანიური ღონისძიებების და თანაც ასეთი ძვირადღირებული კამპანიური ღონისძიებების ბიუჯეტიდან დაფინანსებისგან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებისგან და მეორეს უფრო მაქსიმალურად ეცადოს, რომ ხარჯვა, სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხარჯვა იყოს შორსმიმავალ ეფექტზე, რეალურ ეფექტზე გათვლილი. კვლევაში მოხვდა ასევე პროფესიული განათლების 1000 ლარიანი ვაუჩერების დარიგება სოციალურად დაუცველი სტუდენტებისათვის, პენსიის 25%-იანი ზრდა და დაზღვევის სახელმწიფო პროგრამის 100%-ზე მეტით გაფართოება.